Pirulci, am mâncat harba minte gamutva, gușin, am gușin multe tragedii, sunt de gaușire bit. Da, es facti, am tu harot ki deverti de destule baie bisarum, sunt pe o gațile turum, ci idrot, hanem și omul bis regim și unda e cos, sunt bisatui srom, terorismi, knes, damarțhebuli, și sustebuli de damarțhebuli, să-i stea nenușne. Da, tu ești omul ce a nu de vizionat, ce e inițial, val de bureba, am să-ți scap cu țelul. Da, ce e pe fan, și pe fan, să ce e mai bine, să nu ne adică și pe noi să ne adică și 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 să ne Ai parlament de vreo 100 de ani, tu ai fost în sacit Hebis, când Hebis a ucis Globas, magram treva de rol, băgucea, nu s-a pus și s-a dat, nu s-a dat, nu s-a dat, nu s-a Pirul Samșabac, Dachsna, Sașemul Domnul Sesista, Randeni Mesh Domnișča, Areba, Imedima Kušev, Zlot, Imedima Kritikul, Adnișnul, Masagit Hadrčeva, Sartosa Samarhlov, Biše Sahev, Kanon, Segret, Odemul, Mesamet Alves, Reformis, Mesamet Alves, Miheba, Tadzala și Šestodom, Imedima Kromos, Mas Parlamenti, Gana Kurcelov, Septembrș. Ეს ამბოცობის პარლამენტი მიიწევს თავჩეს კანდიდატებს პარლამენტში, თორემ ამერ ექნება თავდაჭერა მეორე დაგენის შემთხვევაში და ამერად მოესწრება ამ პროცედურების გავლენა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დიახ, პრეზიდენტ კანონი იცნობს შესაძლებლობას, რომ თითი იგივე კანდიდატი მხოლოდ ორჯერ შეიძლება წარუდგინო, ანუ კანონი კანონმდებელი, როდესაც ამ წესს წერდა, მიიჩნევდა შესაძლებლად ასევე, რომ ერთხელ დაწუნებული კანდიდატი შესაძლოა მეორეჯერ იქნეს მოწოდებული და ეს დამოკიდებულია თავად კანდიდატების მიერ საკუთარი არგუმენტაციის წარდგენაზე, ასევე რა თქმა უნდა პოლიტიკურ შეთანხმებაზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ 76 ხმა უნდა ამას და შეუძლებელია შეთანხმების გარეშე მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება. Მე ვფიქრობ, რომ ზაფხულში შესაძლებელი იქნება მათი საკომიტეტო მოსმენის განხორციელება და მე ვნახოთ სექტემბერში თუ მოხერხდება. Ანუ სექტემბრამდე ეს არის დი ამ წუთას მე სხვა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით. Თუ გავითვალისწინებთ უმრავლესობის უკვე გაკეთებულ კომენტარებს, ალბათ ისინი პოზიციას არ შეიცვლიან. ეს ერთი შეხედვით ზედაპირული შეფასება, მაგრამ ნუ პროცედურებს უნდა მიუყვეთ და იმის მიხედვით. Ერთ-ერთი საკითხი, რომელიც აღმოჩნდა ვერ მოასწრო, ეს უკავშირდება საერთო სასამართლოს შესახებ კანონს. რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით? Პირველ რიგში ამ უფრო ნათელი რო გახდეს მაყურებლის თუ ნაოხსნად პროცედურები. Ამ კანონ პროექტის ინიციატორი არის საქართველოს მთავრობა. Და პარლამენტი უძლურია თუ საქართველოს მთავრობა იტყვის რომ არ იხილავს ამ წუთას გადადო საკითხს განხილვა ან კენჭის რომ გადადო ჩვენ საკუთარ ინიციატივით ამ საკითხს ვერ წამოვწევთ, იმიტომ რომ ინიციატორზე ვართ დამოკიდებული. Უკანასკნელ პერიოდში სწორედ რომ ინიციატორი აჩერებდა ამას ხან მიზეზი იყო რომ მოხსენებელი ვერ ჩამოდიოდა პარლამენტში და ასე შემდეგ. Ჩვენი მედი გვაქვს რომ ინიციატორი გამოიჩენს ასე ვთქვათ საკუთარ ასე თანმიმდევრულ დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ და სექტემბერში დავაყენებთ ამ საკითხს კენჭის ყრაზე და მივიღებთ საბოლოოდ მესამე მოსმენითაც ამ კანონს. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე უმრავლესობას აბრალებდა უმრავლესობის მიზეზი ხსნიდა ამ ყველაფერს. Ამ შემთხვევაში, დიახ, მე ვიზიარებ პარლამენტის თავმჯდომარის პოზიციას, იმიტომ რომ მეც უბრალოდ ეს არგუმენტები მოვიყვანე, ანუ მთავრობამ თვითონ უნდა დააყენოს საკითხი და მთავრობა უმრავლესობის, ანუ ქართული ოცნების ბასთან შეთანხმებით მოქმედებს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს ხელახლა დადგეს ეს საკითხი, მთავრობა მოახდინოს ამის გაცოცხლება საქართველოს პარლამენტში. ჩვენ პარლამენტის წევრები ვართ უძლური. Ar guazrius kanoni am isașorimas. Rad shehteva respublikel ministrebs, sakshemebi moakhloba da es tema dvende aris kris tema. Dia. Tu ar gadatqodileba mirebuli rasa rogor. Ხო, მესმის, რომ ეს საკითხი მუდმივად დგას დღის წესს რიგში, იმიტომ რომ ძალიან არაორდინალურ ვითარებაში ვართ წინას არჩევნო პერიოდში, არ ყოფილა საქართველოში მსგავსი პრეცედენტი, რომ პარტია, რომელიც გადის ცალკე არჩევნებზე, მას ყავს
მოქმედი მინისტრები, თუმცა ეს არის აპრობირებული ასე თქვა პრაქტიკა ევროპაში და ჩვენ ისევ და ისევ ამბობთ იმას, რომ მინისტრები იქნებიან მანამ, სანამ ამის აუცილებლობა არის მთავრობაში, თუ ფიქრობთ, რომ თავდაცვის მინისტრის ყოფნის აუცილებლობა ცალსახა ამცოდას. შესაბამისად, ჩვენ ველოდებით გარკვეული მოვლენების დასრულებას პოზიტიურად, იმიტომ რომ პასუხისგებლობით ვეკიდებით ამ საკითხებს და დანარჩენ უკვე პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მოხდება. Так инахида შედის კუჩინე გადაწყვეტილებას სწორედ ამ პოლიტიკურ საარჩევნო კამპანიაზე და პოლიტიკურ ქულებს უკავშირებით. რამდენად რა შეგიძლია დასაკავშირებით თქვა და რამდენად შესაძლებელია საარჩევნებისთვის რაღაც პოლიტიკური დივიდენდებისთვის იყოს გათვლილი? Ისეთ რა ვინც ამ შეფასებებს აკეთებს, მე შევახსენებდი გენერალური შტაბის უფროსის ბატონი კაპანაძის კომენტარებს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელმაც ძალიან პროფესიონალურად განმარტა, რატომ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. პირველ რიგში მან აღნიშნა ის, რომ საქართველოს მიღებული აქვს სამხედრო აღმშენებლობის სტრატეგია, სადაც აღებული აქვს ვალდებულება, რომ 2016 წლისთვის საქართველოს ჯარი გადავა პროფესიული ჯარის სტანდარტებზე. შესაბამისად 2016 წელი იწურება, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის სამინისტროს პასუხისგებლობა იყოს სწორედ ის, რომ ანუ აღებული ვალდებულებები შეესრულებინა და რა თქმა უნდა თავდაცვის მინისტრი თავდაცვის სამინისტროს კომპეტენციის ფარგლებში მოქმედება და ამ ფარგლებში მიიღო გადაწყვეტილება. ამიტომ მე არ ვიხელმძღვანელობ ახლა პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ გაკეთებული კომენტარებს, ვიხელმძღვანელობ უმაღლესი, ანუ თავდაცვის სამინისტროში გენერალური შტაბის უფროსის მიერ გაკეთებული განცხადების, ასე ვთქვათ, განცხადების სულისკვეთები. მნიშვნელოვანი ეს არის, გარდა ამისა, გენშტაბის უფროსმა დაადასტურა ის, რომ წვევანდელების შენახვა სახელმწიფოს გაცილებით უფრო ძვირი უჯდება და მათი საქმიანობის ეფექტიანობა გაცილებით ნაკლებია, ვიდრე პროფესიული ჯარის შემთხვევაში ეს ექნებოდა საქართველოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არგუმენტები ძალზე სერიოზულია და ამიტომაც ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილება ეგობოდა. თუმცა პრეზიდენტი და პარლამენტთან არ ყოფილა ეს საკითხი შეთანხმებული, რამაც არსებობდა. მე უფრო ღრმა დისკუსიაში ვერ შევალ, რამდენად იყო შეთანხმებული არ იყო. როდესაც საუბარია სტრატეგიაზე, სადაც ცალსახად მითითებულია ვალდებულება, რომ უნდა გადავიდეთ პროფესიულ ჯარზე, მაშინ გაურკვეველი აპელირება შეთანხმებაზე. შეიძლება კონკრეტულად გადაწყვეტილების მიღების ფორმა და თქვა თარიღი არ იყოს შეთანხმებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უშიშროების საბჭომაც და მთავრობამაც იცოდა სტრატეგიის შესახებ. დანარჩენი ალბათ თვითონ ამ ფორმატში უშიშროების პროცედურებზე უნდა ეჩვენა თავდაცვის მინისტრმა უშიშროების საბჭოს ფორმატში და მთავრობის ფორმატში. მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის სამინისტროს ეკნება არგუმენტი. რასთან დაკავშირებით? შეცვლასთან დაკავშირებით. ანუ მე ვფიქრობ, რომ ვარშავის სამიზე მნიშვნელოვანია წარმატებული თავდაცვის მინისტრი, რომელმაც არაერთ წარმატებაზე ისაუბრა და ეხლა უკვე 20-ის გაგზავნაზე, სხვა ფორმატში, საწრფო ფორმატში გაგზავნაზე ისაუბრა, რაც გაცილებით უფრო მაღალ სტანდარტზე ასვლას ნიშნავს საქართველოს თავდაცვის სფეროში. მე ვფიქრობ, რომ მინისტრის წარმომადგენლობა ძალიან მნიშვნელოვანი და პოზიტიური იქნება, ეს ხო და რა თქმა უნდა. და საბმირებული ცვლილებები საარჩევნო კოდექსში არაერთი ცვლილება მიიღო პარლამენტმა ბოლო სასესიო კვირაში, აქედან გამომდინარე, როგორ არჩევნებს ელოდებით, ხედველობაში მაქვს კანონმდებლობის გამკეცება, ეთიკის ნორმები და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან, რომ მრავალპარტიული არჩევნები იქნება და არაერთი პარტია, მე ვფიქრობ, რომ ტემპერატურა იქნება გაცილებით მაღალი, მაგრამ სახელმწიფო და ხელისუფლებამ აიღო ყველა პასუხისგებლობა, მათ შორის გაამკაცრეს ეს სამართლებრივი პასუხისგებლობა, ვთქვათ, პოლიტიკური დისკრიმინაციის ძალადობის გამოვლენის შემთხვევაში, და მე ვფიქრობ, რომ ამ გადაწყვეტილებებს სათანადო პასუხისგებლობით მოეკიდება თითოეული პარტია. და ასევე სათანადო პასუხისგებლობები და მაღალი სტანდარტებით დაიცავს აღმასრულებელი ხელისუფლება, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ამიტომ მოლოდინი არის ის, რომ კამპანია იქნება ცხარე, მაგრამ ნებისმიერი ძალადობა უნდა იყოს დროულად აღკვეთილი და იმედია, რომ უბრალოდ ესეთი კორცხელის ტიპის ინციდენტები უბრალოდ არ განმეორდება. ფიქრობ, რომ შესაძლებელია იყოს, იმიტომ რომ გამექსა ექსპერტების მხრიდან არის განცხადება, რომ არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ორიენტირებულია ამ შრომის მიმართულებით.
Ეს ექსპერტების შეფასებებია, მე ამ როგორც პოლიტიკოსი არ მინდა ვისაუბრო პოლიტიკური ძალების ბოროტ გაზრახვებზე, მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ჩემი თავი. ხალხის თავი, თურქეთის ერთ-ერთი ფენდაპოსი, ვისაუბრო, როგორ ფიქრობ სახელმწიფოში რამდენად არის უფრო მეტად სულ ამოქვეყნებს შემდეგ და სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს ხოლმე. ზომები იმ მიმართავს იმისაც, რომ გასცემ ჩვენთან აგარხონცელდეს, თუმცა ამასთან დაკავშირებით ალბათ ჯობია რომ უსაფრთხოების სამსახურმა გააკეთოს განცხადება, რამდენად უსაფრთხოდ უნდა ვიბრძოთ თავი ჩვენ ამ ქვეყანაში.